ერთ მის დავაყარო? კი, ამ ერთ უნდა დავაყარო. აა, რა კარგია. აა, როგორ მიყვარს თქვენთან ერთად კექსების გამოცხობა. გამოგვივიდა. გამოგვივიდა. მოვედი სახლში, ეხლა ვაკცხობ კექსს, რძით. და მე მაქსიმუმ დავეწე რაღაცა. შენ რომ მოხვედიო, მე უცებ გამოვთე ტელევიზორი. მაქსიმე? მოვალდე. სოდა. ცოტათი გასახვიერებელი. ეს ჩემი. ეს ბავშვების. თავაჩვენოთ როგორი შენ. ეს პირველი საოჯახო. ეს რო მაგარი გაგიკეთე, შენ რო არ იყავი სახლში. ეს მოხდათ ეხლა ჩვენ. და მე ბანანით მინდა. აი, ეს მერე გავაკეთოთ. ეგ რა არის? ეს უნდა გავაკეთოთ ჯელიბონები ჩვენ თვითონ სახლში. გაგინდა? არის წითელი, მწვანე, სტაფილოსფერი და ლურჯი. არა, ვიცი არ დაასხა დედა გამაგიჟებო. ძალიან ბევრი შაქრის პუდრი მომევიდა, გადმომეყარა. არ დამცინოთ, ოღონდ არ დამცინოთ, თუ არასწორად ვაკეთებთ ეხლა ჩვენ რაღაცას. გავაკეთე. აი, აი, აი. პირველად გამომდის ეგეთი. აი ეს, აღარ უნდა მოიგისო. მაშინ მე შევჭამ. მიდი ჭამე. გადავარდა. არა. იშვა. კაი. ხელი რამაზეც გავარამაზებ. ბევრი არ ქნა, იმიტომ ძალიან ბევრია. დედა, კიდე მინდა. უკვე ეს კექსი გავაკეთე. ძალიან გებრელი. გემიესია. მაქსიმემ თავისი ულამაზესი ლურჯი საწავარა საწავიდა. აღარ გამწარდა და გირიჩმა წაიღო. მაგარი ბიჭი ხარ, ჩარტე ხელი. ეხლა ჩვენ ეს ვაკეთებთ. მალეთ. მე აი აქ, ნენა აქ. კარგი. მე აქ. კარგი, კარგი. აბა, გადაიფარეთ საბანი. მე არა. არ გინდა შენ? ამინდა.